იმის გამო რომ სარწყავი წყალი არ აქვს, კარტოფილი გაგვეხმაო. პენსიას კალი 6 წელი აღებულობ და ნოემბერში მოხსნით. ნოემბერის ეგეთებში მოხსნით. და მიზეზი რა არის? მიზეზი რა არის და ზოგს მე ვკითხე ბათუმში ჩავედი, მაგრამ თქვა თბილისში არ ჩავედი. ბათუმში ჩავედი განცხადებაში ვქნები. ისთვის მომ. ვარაუ და всё გამთელებულიო. ქალი ხელში ვერ ხმარობს. კიდე აქ მოჭრიდი. ძროხას მეწილის ჭალავში ვერ მეხმარება, ყანაში ვერ მეხმარება. შენ ახლა თავკაცი ხარ და მაგისტრი და რაღაც ხარ ისე. არა, ყველაფერ რას? ოღონდ სამობას სურს. მეთქარ ასამობას სურს. არც ერთი სტორი არ არის. მაგარი რაც ხარ ლაპარაკობენ არ არის სტორი. მაგარი სულ ყველაფერი. პენსიას უბადებ რა და იმას 150 ფანად ართმავენ 30 ფანად ასმევენება იმას მოხსნით. დახმარებას მოხსნით. რა მნიშვნელობა? და ხო პოლუსადნი. აა 30 ფანად ასმევენში. ისე მას ფანასმარებს სხვა რა არის? ლაპარაკში შედი. პაკეტში შედი. შენ ამადაცხოვ. შენ ამადაცხოვ. შენ არ გიჩი. შენ სოფლის თავკაცი ხარ და იმასაც ვერ ახერხებ. რასა? სოფლის თავკაცობა. მე სწორას გეტყვი. გადადი. გადადი შუ. გეყობამდე. მე სხვა საქმე. აჰა. ვერ ახერხებ ვერაფერს. ვინი დაიზებს მან? ხალი ახლაზე ანა კოდოჩოს. და წახვით და იმშოვა. კომუნისტების დროში გაგაყვარეს. სოფლის გამგებელი. სოფლის დახმარების პროგრამით რაკეთებს სოფელში. სასოფლო გზები გაკეთე. არაფერი არ კეთება? ძერო გას ყოლი წელი გასასვლო გზები გაკეთე. ფოლო წლებში რა გაკეთა სოფელში? გასასვლო გზები. ხოლოს იმდენი საკმარი თანხა. ა სანახეროდ გაკეთე. სანახერო. სანახერო საკმარისი რამე. სანახერო გატო. და აი მაგვეტარი ყო გეგმაშინო გაკეთებული სოფელი ახლა აი მაში მიდის. თანხა, თანხა არ ეყო და. აბა დაგანო, რა არ ეყო თანხა? თანხა მეტი არ ეყო. არ გაკეთებს ის შაბოსახვევი იქა. არ გინდა ის. მე უკვე. ბათი შაბოსახვე ორ მაგას მაგაკეთებს, ბათი შაბოსახვევი. და არ ეყო თანხა. და ის ასე ზომდი და გაკეთებდე? წყალი მიდის ახლა ეგ ეგზა შაბოჯენა. არ იყო საკმარის თანხა. და არ იყო. შეჭამეს და იმიტომ არ იყო. არ გინდა თროსა. ძალიან დათრგუნულია და შეშინებული ხალხი. და აი ტყუილში ცხოვრობენ რა და ფაქტიურად ჩვენ გვინდა რომ დავანახოთ ამ ხალხს რა არის სიმართლე და იმ სიმართლის გზაზე დადგენ მართლა რაც ჭეშმარიტება რა რასაც ქართული ოცნება პრიორიტეტად აყენებს რა აგერ ხა სოფლებში დავდივარ და თალხი უკიდურეს გაჭირებაში ცხოვრობს რა იმის იქით გაჭირება მე მგონი არ არსებობს რა და ძალიან ძნელია ამის ყველაფრის ეს შაიარო და შეხედო და რეაქცია არ კონდეს და გული არ დაწეს.